სალმონი პირველი, ალილუია. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვა საღვთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნებაე მისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე, დანერგული თანა წარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცის ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასცვენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღმრთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღმრთონისა სჯელისა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი ღვთოთაი წარმწყ.